დეკანოზის პირდონ სქიფურიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის, დაგვლოცეთ. მე თვადალოცვილი გამყოფოთ ხელანდელი დღის მადლიდან ზარაქ პარავდით ჩემო უფასო. ა გაიხარით. მოდი ჩვენ საუბრობთ ახლა რა ძიმე მდგომარეობა გვაქვს საქართველოსში, ხო? Da, ay ek politikori elitaro gadaitexos rats ais ubedureba gvirs, kho 33 tselia gvaboleben ro tunme salgat chevdivart, tumsa wer chevdivart da magis fonze davkarge territoriebi ragats demografia ganadgurda da gasutsets 255000 katsi gavida chveni kveqnia, kho ek ragats katastrofuli machvenebelia da rogor sheileba am dgomareobidan gamavidet. Metva khidova boxet, me vitqodi chemo zipas vakhlgazdebo ro ნამდვილად აი ხან საუბრობდით ცოტა ემოციურად და მე თქვენ ძალიან დიდი იმედის თვალით გიყურებთ გამოჩნდით ჩვენს ქვეყანაში ახალგაზრდები რომლებიც აზროვნებს სახელმწიფოებრივად გიყვართ თქვენი ტრადიციები ქართული ტრადიციები და ხართ დედა ეკლესიის ერთგულიშვილები და მე ამით ძალიან გახარებული ვარ და მიდასურებთ იმას რომ შემათაობა ვერ შევძელით ის რაც უნდა გააკეთოთ თქვენ ჩემო კარგი შეიძლება თქვენ კითხვას ჩვენ 34 წელი 33 წელი სადღაც არ შევდივართ ჩემ ახალგაზრდობაში ჩვენ შევდიოდით კომუნიზმში საქართველოს ბრუკს ახლა შევდივართ მე შევდივართ ნატოში მე ევროკავშირში და შევდივართ სულ შევდივართ სადღაც სულ შევდივართ ერთ გავიხსენე ფილმია დათათვაშხია საოცარი ფილმი არის სეთური როგორ ყავს დამორჩილებული სეთურ ხალხი ჭაში ჩაჯენილი მუნჯი და რო ეუბნებიან დათა და მისი მეგობარი რომ ის გვირაბი ზემოთაა და იქით მიდისო და ამ წაში საიდა გამოვაო არც გამოვაო და არაფერი ესე სათურმა შვენურად იცის განა რამეში მაგრამ თვითონაც თვითონ პასუხობს ამათ ამ ხალხს ვაძლევ იმედს ეს არის იმედი როდესაც უკვე ის საზოგადოება სამგავშირის დროს გაანალიზა რომ ერანერ კომუნიზმში მე შევიდოდა ხალხი სამგავშირის სისტემამ დაიწყო გრევა ეს ყველაფერი ახლა არ დამთავრდება მანამ სანამ საზოგადოება ვერ მიხვდება რომ ეს ყველაფერი საქართველოს შევდივართ ჩვენ ასე ვცხოვრობთ ყოველ არჩევნებიდან არჩევნებამდე არის ბლეფი არის სიცრუე და არის მხოლოდ და მხოლოდ ეს არის მართვის ხელოვნება ასე რომ ვთქვათ და ამ შემთხვევაში დასავლეთი სწორედ ამ იმედით ამ დაპირებებით მართავს საქართველოს ადგილობრივი მონები დაქირავებული მონების მეხუთე კოლონის მიერ რომ სახალხო შევდივართ და იქ რომ შევარ რაღაც გაბწინდება ყველაფერი არსადაც არ შევდივართ იმიტომ რომ როგორც სეთური მსეუბნებიან ფილმში ის გვირაბი იქით მიდისა ზემოთ არისო ვერსად ვერ შევარ და ჩვენმა საზოგადოებამ ეს უნდა გააცნობიეროს და ამ გაცნობიერებაში რომ საზოგადოება ამას თანახმად აცნობიერებს არის თქვენი დამსახურება ჩემო გვიფასებო თქვენი ალტიფოსა და ჩვენი ბიჭებისა და ყველა იმ ადამიანის დამსახურება რომელიც ამ ზალის კონსულატორების იულიუმ დადგა თქვენი დამსახურება თავისით ხალხი ვერაფერს ვერ გაიგებს შემოკარგებო ამა ჭირდება ბრძოლა ბრძოლის გარეშე რამის მიღწევ არ შეიძლება როგორც კი საზოგადოება ამას გააცნობიერებს და შეიძლება რაღაც რამდენი ვარ რაოდენობა და გაცნობიერების ხარისხის ასევე ეს ყველაფერი დაალაგდება და ფილმი არის ასე ჩემ ახალგაზრდობაში გადიოდა კიდე სახელმწიფოები ფილმი ძალიან საინტერესო ფილმია. ერთი კომპოზიტორი ახალგაზრდა კაცი იგონებს კარგ სიმღერებს და მეორე იწერს, რომ მოჯადოებული ყავს მასა. ზუსტად ასე არის. ზუსტად ასეა ქართული ოცნებაც ასე თავის ხელისუფლებას შეეცადა და სახელმწიფოებას. თქვენ აკეთებთ საქმეს და უნდა რომ საკუთარ ხალხს მიაწეროს. ხან ხალხი ზალა გამოჩეკა, ხან რაღაც სხვა ძალები აღარ შემოვლი მაგათ სახელებს. როგორმე აი ეს და ეს ხალხი მოტყუებული ყავდეს შეულებრივად აი სიცხეში ამყოფონ საზოგადოება და აუცილებლად აი ბრძოლას ყოველთვის აქვს შედეგი თქვენ ბრძოლას შედეგი ექნება ჩემო ფასებო და მე დარწმუნებული ვარ ჩვენ გავიმარჯვებთ თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული სიმძიმით გარკვეული პრობლემები არის გარკვეული მაგრამ როდესაც იცი რომ იბრძვი სამშობლოსთვის როდესაც იცი რომ იბრძვი ძნეობისა და მორალის დამკვიდრებისთვის ეს ბრძოლის პროცესიც კი გაძლევს სიხარულსა და ვერნიერებას. მე ვთქვა დალოცული გაყოფოთ და მე როგორც თქვენი უფროსი თაობის წარმომადგენელი მთელი სულდაგულით გლოცავ ჩემო ახალგაზრდებო და მადლობა ვწირავ ხომერ თქვენი გამოჩენისთვის. მაგ გაიხარეთ, მადლობა დიდი. ამას პირიდონ
მოდი შევაფასოთ ცოტა ასე ვთქვათ პოლიტიკურ ნოტაზე და ნუ იდეაში მაგაზე ვსაუბროთ, მაგრამ ცოტა დავბრუნდეთ. გულისხმობ იმას, რომ ქართული ოცნების პროპაგანდა რაც არის ამბობს, რომ 60% უნდა აიღოს მაგ მართლმა ძალამ. 2012 წელს აიღო 55% დაახლოებით. Da razı emkareba kartuli osnevi ses propaganda ro makela procent ev sahip evsin biz sponsoru proda saluri es opozisya kolektif urinasyonun mutraba kok ala detliyeriya am gomare obaçta uriyata sos da otças zogada gansak utrevi da za za polis gaza polis rahat aksiye biz dros şimdi. Ay tu da uçuyun kaspşiro şehvadır konat. იქრობ ისე 60% იქნება მეცეც სპენელმა იქ დაიზახა 80 90 100 გამახსენდა ანუ 60 რატო ამბობ ქართული ოცნების ხელმძღვანელობა მაგრამ 100 თვითონ ნასყიდობა არ გიშვებ თუ რა დაწერეთ ის 100 100-ში დაწერეთ რა პრობლემა არის თუ რა ფუცელი არ ეგა ფასა თუ რა მაგრამ ეს არის სინამდვილეში ხო სიცრუეა ჩვენმა ჩვენი საზოგადოება დღეს ცხოვრობს სიცრუეში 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 და სიცრუეში პოლიტიკოსები რატო არის ჩვენთან გავრცელებული აზრი პოლიტიკა ეს სიბინძური იმიტომ რომ პოლიტიკაში თავი მოიყარას ქვეყანაში თუ ზარცადმე ბინძური ადამიანი იყო ყველა თავი შეყო პოლიტიკაში აი იმიტომ ხდება და რატომ ეს იმიტომ ხდება რომ უფრო კარგად შეიძლება ფული შეკეთება როცა პოლიტიკაში ხარ აგერ ბიუჯეტზე გაწდომა და ზარცვა ბიუჯეტს თუ არა და გრანტები მოდი დასავლეთიდან და იმ და დასავლეთის ყველას იწყი აი ეგი არის და ამიტომ თუ სვინდე საქართველოს იყო აი სულით ნაზირალა და ზნედაცემული პოლიტიკაში წავიდა აბსოლუტურ უმრავლეს აი мама აი ჩაგერთვებით რასაც ამბობთ უბრალოდ ხო აი მე მაგალითად ზუსტად როცა პრეზიდენტი გამსახურდია გარდაიცვალა, ანუ ჩამოაგდეს, გარდაიცვალა და ამ შემდეგ მაგ პერიოდში დაბადებული ადამიანი ვარ, ხო? აი ძალიან ბევრი ისგან საყვედური გამიგია, რომ აი მაგალითად ზუიად გამსახურდია, იყო ცუდი მართველი, მაგრამ პატრიოტი, ანუ როგორც ერთ მხარეს, ხო, ისე მეორე მხარეს, მაგრამ აი ის მაგალითად არასდროს არ გამიგია, რომ აი ვიღაცას ეთქვა ას გარდაცვლილ პრეზიდენტზე, რომ აი ბინძური იყო რაღაცა, აი რა სიბინძურეს იმგაგებით, რასაც ეხლა თქვენ გულისხმობთ, ხო? და აი ეს პოლიტიკა, მაგრამ არასდროს მსგავსი მე პირადად არ გამიგია მის მიმართ, როცა დაუშვათ ადამიანები რაღაცა კრიტიკულად არიან განწყობილები და რაღაცა მხრივ აკრიტიკებენ, ხო? ასეთი მე არ გამიგია არასდროს რა, მაგრამ რაც ეს კაცი მოკლეს და იმის მერე დაიწყო ეს დასავლეთი და მედასავლეთე და ფაქტობრივად რაც კოლონია გავხდით, ხო, ამ დასავლეთის. იმის მერე გახდა ეს პოლიტიკა ასეთი. მე როგორც ხვდები, იმიტომ რომ ამ კაცზე მაგალითად არასდროს არ გამიგია. აი, რამდენად მეთან ხმებით თქვენ ამ შეფასებაში? აბსოლუტურად გეთანხმებით, ჩემო კარგო. ზუიად გამსახურდია შეიძლება თქვან რამე უარყოფითი ყოველ თუ მართალი ამ შემთხვევაში არ ახამს ხოლო მაგრამ ისო ის ბინზური და ბინზური მეთოდები მართავდა ქვეყანას არ თქმულა და საქმე რა შეიძლება ზუიად გამსახურდია რა და ამ თემას შეეხეთ ჩვენმა საზოგადოება უნდა გაასრულებს ზუიად გამსახურდია დაამხო დასავლეთმა მაშინ როდესაც ზუიად ზაფხობდა რუსეთი იყო დაშლილი ეს ერთი და რუსეთი იყო უკვე ელცინი ხელისუფლებაში და ელცინი იყო მონა ამერიკის. დასავლეთმა დაამხო მამა ბუშის განცხადება რომ დინოვისაზე დამდეგოთ ვიდის შემდგომ უკვე როცა შოვარდაძე შემოვიდა აქ ბეიკერი და გენშერი იყვნენ ანუ ევროპისა და ამერიკის წარმომადგენლები საგარეო საქმეთა მინისტრები ბოლოს. მაგამდე ნიქსონი იყო ჩამოსული სანამ ეგ ამბები მოხდებოდა ყოფილი პრეზიდენტი ამერიკის. ვერ გავიგონე. მაგამდე ნიქსონი იყო ჩამოსული 1991 წელს საქართველოში ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი. კი ბატონო, კი და ეს ყველაფერი საზოგადოება უნდა გაიგოს სიმართლე, აუცილებელია რომ სიმართლე გაიგოს და ამის შემდგომ უკვე რა სიბინძურეც ხდება პოლიტიკაში უკვე ადამიანების ჩამოყალიბდა აზრი რომ პოლიტიკალი ბინძური, პოლიტიკალი პროფესია. ეგ უნდა იყოს ესე ადამიანები, ეს არის ქვეყნის მართვის ხელოვნება, როგორ უნდა მართო ხალხი, როგორ უნდა მართო სახელმწიფო. პოლიტიკოსის ფუნქცია ეს, როგორ ექიმის ფუნქცია არის ავადმყოფს უკურნალოს, ხო? პოლიტიკოსი ესა პროფესია უნდა იყოს ადამიანის და რაში არის საქმე ამ თემას შევეხედა თქვენებართი და დავასრულებ ას. მაცხოვარი უბრალოდ ასე სიტყვას. იყავი ბძენი ვითარცა გველი და უმანკო ვითარცა ტრენი.
Ანუ ამით რისი თქმა მინდა? წედივით უმანკოება არ არის საკმარისი. Უნდა იყო გველივით მეცნიერი. Ანუ როდესაც ერთი რო სუფთა ხარ, ეს აუცილებელია რომ როცა სუფთა ხარ. ზოგადად აუცილებელი. კიდევამდე შემთხვევაში შეინაბეჯები თვითონ ბინძური. მაგრამ უნდა გავთვალოთ ჩვენ აუცილებლად დავაკვირდეთ იმას რა შეეშალა გამსახურდია ხელისუფლებას. ფათაშორის ამაზე საუბარი, ეს სამაზე საუბარიც არის რაღაც სამშობლოს ღალატის ფორმაში. Რა შეიძლება მას და რა იყო სწორად გაკეთებული რომ ჩვენ აღარ გავიმეორებთ იმიტომ კი არა ვაკრიტიკოთ ის ადამიანი ეს ადამიანი მოუკდა საქართველოს სიყვარულში მაგრამ ჩვენ როგორც შვილმა უნდა გაითვალისწინოს მამას სად რა შეიძლება რომ გაიმეორ გავითვალისწინოს ის არ გუში მე რა შემეშალა გავითვალისწინოთ ის ჩვენ აუცილებლად ჭირდება ჩვენ პატარა ქვეყანა ჩვენ აუცილებლად ჭირდება დიდი სახელმწიფო რომელიც ჩვენთან რომელთანაც ვიქნებით კარგ დამოკიდებულებაში სხვა შემთხვევაში ჩვენ ყველა გავხდელავ ყველა თემს დაგვაბიჯებთ ყველა გავხსრებს ვისაც მოესურვა ყველასი გააკეთებს ჩვენი ოქროს ხანა როცა მქონდა აღმაშენებელი და დაიწყო ოქროს ხანის მშენებლობა თამარ მეფეამდე იყო ვერ თამარ მეფე როცა იყო მწვერვალი ოქროს ხანა ხო ვიცით ეს დია მაშინ არსებობდა ბიზანტიის იმპერია რომელსაც პერიოდულად ჩვენთან ჰქონდა ომები ხარ გვართმებდა ტერიტორიას ხარ ვიღაცას მოგვიკლავდა მეფეს იყო ეს შემთხვევები და ფათაშორის არც ისე ჯანსაღი დამოკიდებულება ჰქონდა ხოლმე მაგრამ როგორც კი ჩვენ ამ დიდ იმპერიასთან რომელთანაც ჩვენ გვქონდა რელიგიური თანხვედრა ჩვენ დავლაგდით ასე თუ ისე ეგრევე დაიწყო საქართველოს ფეხზე დადგომა და მივახცეთ ოქროს ხანას ჩვენ ქართველებს ერთად გავაცნობიერო უნდა გავიგოთ ვიღაცა დაიძახეს მერე მეგობრები სახელმწიფოთა შორის კი არა ზოგჯერ როდესაც ქონებაზია საუბარი დედმამიშვილებშია პრობლემები დალოჭილო ჩემო ძვირფასებო ამიტომ მეგობრების სახელმწიფოთა შორის მეგობრები არ არის ეს ინტერესთა თანხვედრები ჩვენ უნდა გავთვალოთ რომელ დიდ სახელმწიფოსთან უნდა გქონდეს დადებითი ჯანსაღი ურთიერთობა თუ კი გვინდა ჩვენი საქართველო ფეხზე დაადგეს და გაძლიერდეს წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ნებისმიერი ჩვენი მეზობელი გადაგვივლის მომერევიან უბრალოდ აზერბაიჯანს მეგობრად ყავს თურქეთი ხო ვიცით ეს არა და ამის მეერთი მეორეს მიყოლები ტერიტორიები დაიბრუნა. ხო ხედავთ ამას? ეს ასე ხდება, ასე იყო საუკუნეების მანძილზე და ასე არის დღეს ასე იქნება ვიდრე მეორე მოსვლამდე. თუ ჩვენ გვინდა ძლიერი სახელმწიფო, აუცილებლად უნდა დავლაგდეთ იმ სახელმწიფოსთან, რომელთანაც ჩვენი ინტერესები ყველაზე მეტად ემთხვევა. ესეთ სახელმწიფო დღეს არის რუსეთი. შემთხვევითი არ არის, ჩემო ვირფასო, ჩემო შენო, ჩემო ქართველებო, რომ დასავლეთიდან დაფინანსებული ადგილობრივი NGO-ები, პარტიები ხელოვნურად აღწერენ ანტირუსულ ისტერიკას, რომ ჩვენ ვიყოთ აი რაღაც ისტერულ ფსიქოში და ვკიოდეთ და ვწიოდეთ. რაღა რუსი რაღაცის მიმართ, აი თუნდაც ის ბახტი ახალგაზრდა კაცი გაიარა ქუჩაში გოგო მღეროდა რუსულად, რუსი ერონები გოგო და ამაზე რაღაც საშინელება დაიმართ, აი აიო ახალგაზრდა რომ იყო გამეცინება, მაგრამ რო უყურებ ჩემი შვილის თაობა როა, ეს არის კატასტროფა. თუნდაც ფაერონების მოყელ, ფაერონების ყოფილიყო მაგათ. აზერბაიჯანის რო იყო რაღა, აზერბაიჯანი გოგონა სამბის ებგრა აზერბაიჯანულად. ანუ აზერბაიჯანელები გავხდებო, გავხდი თუ რა ვროქ თამიტი. მაგრამ ჩვენ ეს უკვე აი რა ვთქვა იცი? ჩნობიერების აი ჩვენი ქართული ცნობიერების დეგრადირების ნიშანიცაა, იმიტომ რომ ქართველად ყოფნა ნიშნავს იყო ვაჟკაცი. ქართველობა მარტო იმას არის, რომ გვარი რომ იწერია და ქართულად ვლაპარაკო. ქართული ვაჟკაცობით უნდა გამოირჩეო და ასე შემდგომ და რა ვიცი რა გოგორონგერის და ამაზე რაღაცები გემართება, რა ვიცი ვაჟკაცობითაც უნდა შეურსახა ამ შემთხვევაში. ჩვენ აუცილებლად უნდა მოახერხოთ, გადავტეხოთ ეს ანტირუსული ისტერიკა რომელიც ვიქარი ჩვენს ბოლოს კატასტროფას არსად ჩვენ ევროპაში არ ღებულობენ. არავის არ ჭირდება ჩვენ ევროპაში შემოძვიფასებო.
Arabi çöne Eurokalbi, arz miyibiyse ben arz sonadır miyibiyon. Mati, tavari, mizani, arz çöne dağva perispiyon Ruset. Rato, imit olup zardi Ruset'i saptıyanız Amerika işbiz. Da Amerika'ya harcağız puls, rom Ruset'iz. Ruset sazgırıptan, o sakırtepeptan kondes omebi. Dastavlet İmkharaz'ı omiye, zubi atarmı oyebs. Ukrayna'nın teritoriyası Amerika Ebrucu'su Rusya'nın Ukrayna'lı jarit katsamiz xeli. Akhla unda Sankt-Peterburg'dan, Kavkasiyadan meore proti gaixsas. Amito, qvelaper daaketeb, sak Maidinistvis. Tu be dartsmedebuli varo, es kollektivuri natsebi tsialobashi 50%-amde ver mible dartsmedebuli ramashi, magra ცდილობენ რომ არჩევნები მოიგონ, თუ ვერ მოიგეს და იციან რომ ვერ მოიგებენ და იმიტომ იმუქრებიან დაიწყებენ მაიდანს. თუ ჩვენ შემოქართველებო გვიდა საქართველოს გადარჩენა, არ შეიძლება 20-ის იმედად დავრჩეთ. არ შეიძლება ეს. უნდა გავაცნობიეროთ ეს საფრთხე. აუცილებლად ჩვენ უნდა მივცეთ ლეგიტიმაცია იმ ძალას რომელსაც შეუძლია და არაერთგზის დაუდასტურებია და დაუმტკიცებია, რომ უკან დამხევი არ არის საქართველოს ინტერესებს, როცა შეეხება საქმე. ეს არის ალტიფუ კონსერვატორები და ამაჩერმზე ეს ძალა გამოდის ნომერი 8. ამიტომ ყველა ჩვენ გალმა მივცეთ ლეგიტიმაცია, ნიშნავს უნდა გავაფერადო ნომერი 8 არჩევნებზე. ეს არის გადარჩენის საშუალება ჩვენი ქვეყნის. Dedi malova dekanozis Spiridon Kiporishvili kvertaoda pirdapeteshi chven ki